მე რუსეთი არ მინდა. ხო და გულში რო დამიჭირეს, პოლიციელმა ხო წამიყვანა, სადა ვარ ბებო ტერიტორიულად, მე ვუთხარი და მარჯანიშვილზეო და მე არ ვიცი ბებო, ეს არც შენი მარჯანიშვილი ვიცი, არა არც არაფერი და რო დამაჯინა, გვერდზე დამიჯდა და მეუბნება ეს ბებო რა ჩაიდინე ასეთიო, რატო ბებო მოდი, რა დღეში ჩაყარე ესენიო, იცინო და ის პოლიციელი, ესენი რა დღეში ჩაყარეო და არ ვიცი რა გაგებით მითხრა ბებო, არ შემიკითხია მეც კი და თვითონ ის ბიჭი, ის პოლიციელი მოკვდა სიცილით, ეს რა ჩაიდინეო ასეთი. ხო და ცუდს ვერ ვიტყვი ბებო, ყველა ჩემს ასაკს ალბათ ცეს პატივი, არ ვიცი, ყველა კარგად მექცეოდა, აი ყველა მაგარ ყურადღებას მაქცევდა, როცა იმაში მივყავდით კეპეზე ქვია, როცა დიღომში რო წამიყვანეს, ეს ხელბორკილები რო დამატეს, ბებო რა სუსტი ხელები გაქვო, არ მოგიჭერთო. მე ვუთხარი ჯერ ბებია, მე ვუთხარი თუ გინდა მომიჭირეთ ეს ამ ტკივილს მე კი ავიტან, ოღონდ რუსებს მე ვერ ავიტან, მე ვუთხარი ამ ტკივილს კი ავიტან, ბებო, მე ვუთხარი. ხო და წამიყვანეს იქ, მომათავსეს ოთახი კარი რო გაიღო, შევხედე ოთახი, იმხელა ოთახი იყო, გამიკვირდა, ჩემი ოთახი არა, ბებო, ასეთი მეთქი. მერე რო ისე ხო შიმშილი გამოვაცხადე, მე მშრალ შიმშილზე დავდექი და ის მირჩევდნენ რომ მეჭამა, არა მე ვუთხარი, არაფერი არ წყალი მინდა, არც არაფერი. მე ვუთხარი და შიმშილზე რო დავდექი, ისე მაინც მოქონდათ საჭმელი. რატომ მოგაქვთ ბებო, მე ხო გითხარით არ მინდა. ეს ასეთი, ნუ ის არისო, წესი არისო. ორი წუთს აჩერებდნენ და მერე მიქონდათ. ხო და მერე ღამე, ძალიან გვიან ღამე გამაღვიძეს. მე ვთქვი რა ხდება, რა გინდათ ბებო მეთქი და იგიო თავი რო დაარტყიო, უნდა წამოხილდიო და უნდა გაგსინჯოთო. მე ახლა ხო არ დავეძალებოდი? კი ბებო წამოვალ, მაგრამ მერე მითხრა ფსიქოლოგს უნდა გაგასინჯო. რას ქვია ფსიქოლოგი? მე ვუთხარი ფსიქოლოგი რაში მჭირდება? ესე იგი თავი რომ მიმირტყია მე. არა და არ დამირტყია. კამერებიც ხო იყო იქ, ეს კი გამოვითიშე, კამერები ხო აყენია, თუ გინდა ასე ნახე. მე ეს გამავიწყდა, მე მეორე დღეს რო გამომიშვეს, მერე კი იმავსკენი და მერე ის იმ ქალს ხმა არ ამოუღია არაფერი. მე გავეწინააღმდეგობა გავუწიე. ხო, და ხელი რო არ მოვაწერე, მე ისიც ვუთხარი, ყველა ტელევიზიას ვეტყვი, მე ვუთხარი თქვენ რო ასე ფსიქოლოგთან რომ მიშვე, რაში მჭირდება, მე გიჟი კი არა ვარ, მე ვუთხარი. ხო და არა, ცუდად არ მოქცეულან, მერე აქ სისხლის შაქარზეო, სიცხეო, სიცხე კი მქონია 32 და 2, წნევა ამაღლებული მქონდა, ხო, ცოტა ვინერვიულე ვიყო, მერე სხვა დრო 2 საათი იყო თუ რამდენი დროს გავლის შემდეგ გაწყნარებული იყო და შაქარი 80-იაო, რა კარგია, კი ბებო, კარგია, მაგრამ საჭმელს რო არ ვიღებ, ალბათ 80-ზე ზის, მაგრამ შეიძლება ცოტა მეტიც იყოს, მაგრამ მე შაქრიანი არა მყავს, ჯიში და არც მექნება, მე ვუთხარ. რა ვიცი, ასეთი ამბავი ბებო, ცუდად არავინ არ მომქცეულა, ვერ ვეტყვი, გადამყვენ ყველა, გადამყვენ ვინც იყო. ეთერი მუშკიკიანი იჯდა აქ ინტერვიუ აიღეს მაგისგან და მერე ჩემსგან, აზაბებოსგან. ამ ეთერი მუშკიკიანისა და აზაბებოსი თუ ეშინია ბებო, მართლაც არ ყოფილან ამათი საქმე ნორმალურად. ესე იგი ვიმარჯვებ ბოლომდე გამარჯვებამდე. ვიბრძვი, არც მეშინია, გითხარი არ ვიცი, მომზადებული მაქვს ყველაფერი თბილი ჩემი სახლში დავაწყვე და ვუთხარი იქ, რომ აი ეს რო დავჯდე რომ მომიტანოთ, მერე ალბათ შემატანიებენ, შეატანიებენ, ტიტვილი ხო არ ვიქნებ.